სანამ დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხები განხილვებდა ვისვენდებთ, მე მინდა საკრებულოს სახელით მივესალმოთ დღევანდელ ჩვენს სტუმარს. ჩვენთან იმყოფება ჩვენი მუნიციპალიტეტის მარნეულის მკვიდრი, ახალგაზრდა მუსიკოსი შაბან მამედოვი, რომელიც პოპულარულია თავისი საქმიანობით, მაგრამ ამ ბოლო პერიოდში იგი მონაწილეობას იღებს პროექტი ესე ხალხური, ხალხური, სადაც მან შეასრულა ერთ-ერთი უთხილეს სიმღერა, მართლაც საოცრად და პროფესიონალურ დონეზე შეასრულა ეს სიმღერა და რა თქმა უნდა ჩვენ ყველა მიხარია რომ მარნეულის მკვიდრს ესეთი ნიჭიერი ახალგაზრდა ჰყავს და საერთოდ ზოგადად მინდა რომ ავიჩსო, რომ მარნეული ამ ბოლო პერიოდში ძალიან ცნობადი გახდა თავისი სხვადასხვა სფეროში მოღვაწე ახალგაზრდების წარმატებებით, ეს იქნება სპორტული თუ კულტურული საქმიანობა, კულტურული მიმართულებით და ამ შემთხვევაში მე მინდა საკრებულოს სახელით და მთლიანად მუნიციპალიტეტის მოსახლეობის სახელით დიდი მადლობა გადავუხადო ბატონ შაბანს ესეთი წარმატებისათვის. ჩვენ გვიამაყება, გვასახელა მის სიმღერას. მე პირადად რამოდენიმეჯერ მოვუსმინე და გაოცებული ვარ ამ მაღალი დონის შესრულებით. კიდევ ერთხელ აპლოდისმენტებით მეორე. და მე მინდა შუაგულობით გადავიდე მერიასთან და სახალისების მიერ ფულადი ჯილდო გადავუხადო. გილოცავთ. მისურვებ წარმატებებს და იცოდეთ რომ თქვენ ყოველთვის თქვენ გვერდში იქნებით, ნებისმიერ მმართველს მხარს დაგიჭერთ, რომ კიდევ უფრო მეტად პოპულარული გახდეს და წარმატებებს თქვენ საქმიანობაში. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა მინდა ჩემი სახელითაც მომხადო პირველ რიგში მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიას, საკრებულოს, თქვენ პირადად ბატონო ამირან და რაც ყველაზე მთავარია, უდიდესი მადლობა ყველას, აბსოლუტურად თითოეულ მოსახლეს საქართველოსი აი ამ ხელა სიყვარულისთვის და ამ ხელა შეფასებისთვის, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი მონაპოვარი პირადად ჩემთვის არის აი ეს სიყვარული. უღრმესი მადლობა. იცოცხლეთ, კაი. ვივებ ვივით თანავარდობენ.